Kudiyashvili, IDFI-ის აღმასრულებელი დირექტორი და მოხარული გახლავართ გავხსნა IDFI-ის ონლაინ კონფერენცია ადგილობრივ დონეზე კარგი მართველობის პრინციპების გაზიარება. ჩვენი კონფერენციის დღევანდელი კონფერენციის მიზანია ადგილობრივ დონეზე გამჭვირვალობის მართველობის ხარისხის მუნიციპალური სერვისების მიწოდების და მოქალაქეთა ჩართულობის გასაუმჯობესებლად დაგეგმილი რეფორმების, ამხრივ არსებული გამოწვევების, საჭირო ინტერვენციებისა და ინოვაციური მიდგომების განხილვა. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო გლობალურ ფილანთროპულ ორგანიზაცია ლუმინაც, რომლის ფინანსური მხარდაჭერითაც და დახმარებითაც შესაძლებელი გახდა ამ ონლაინ ღონისძიების ჩატარება. დღევანდელი კონფერენციის საკითხები და თვითონ პანელები შედგება 4 ნაწილისგან. კერძოდ მე ჩამოთვლი ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმა, ეს არის პირველი პანელის სათაური, არსებული საჭიროებები, მიზდამი, მიმდინარე რეფორმები და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის როლი ამ მხრივ. მეორე პანელის სახელწოდება გახლავთ გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულობის პრინციპების დანერგვა ადგილობრივ დონეზე. მესამე პანელის სახელწოდება მოქალაქეთა ჩართულობის წახალისება ადგილობრივი გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ბოლო პანელის სათაური არის მუნიციპალური სერვისების ხელმისაწვდომობისა და ხარისხის გაზრდა. როგორც ხედავთ, საკითხები, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან როგორც თქვენთვის ცნობილი არის, საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა 2020-2025 წლების დეცენტრალიზაციის სტრატეგია და დაწყებული არის მისი განხორციელება. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუ განვიხილოთ რეფორმის მიმდინარეობა, არსებული გამოწვევები და ზოგადად ამხრივ არსებული მდგომარეობა. დღეს განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება სტრატეგიული დოკუმენტის ერთ-ერთ ძირითად მიზანზე, რომელიც მოიცავს ისეთ საკითხებს, როგორებიც არის გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულობის გაზრდა ადგილობრივ დონეზე, მოქალაქეთა ჩართულობისა და მუნიციპალური სერვისების მიწოდების ხარისხის გაუმჯობესება. Ну, ცხადია, რომ აუცილებელია მოხდეს კარგი მართველობის რეფორმის გამოცდილების გაზიარება და ჩვენი დღევანდელი კონფერენცია ზუსტად ამ მიზანს ემსახურება და წარმოდგენილი ორგანიზაციების მრავალფეროვნება და გამოცდილებაც ამის დასტური არის. დღევანდელი ღონისძიების სპიკერები არიან როგორც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები მთავრობიდან, ასევე არასამთავრობო საერთაშორისო და დონორი ორგანიზაციის წარმომადგენლები და დარწმუნებული ვარ, რომ ის ექსპერტიზა, განსახილებული საკითხების ღრმა ცოდნა და განსხვავებული გამოცდილების გაზიარება მოგცემ საშუალებას, რომ რეფორმის სამომავლო განხორციელების საუკეთესო გზები ზებზე შევჯერდეთ და საფუძველი ჩაუყაროთ ახალ ამბიციურ მიდგომებს ამ რეფორმის პროცესში. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველა მონაწილეს იმისთვის, რომ მოკლე პერიოდში მოხერხდა ამ ონლაინ კონფერენციის ორგანიზება და მივიღეთ თანხმობა თქვენგან. საკმაოდ მაღალი დონის წარმომადგენლობა გვაქვს და ამისთვის ნამდვილად მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველა მონაწილეს. ყავს არანაკლებ მრავალფეროვანი აუდიტორია, რომლის მაქსიმალური ჩართულობა და აქტიურობა დარწმუნებული ვარ მნიშვნელოვანი დისკუსიის შესაძლებლობას მოგცემს, ამიტომ ყველანაირად მოგიწევთ, რომ მაქსიმალურად იყოთ ჩართული აი ამ დღევანდელი კონფერენციის დისკუსიის დროს. Ну, მიუხედავად გარკვეული დისკომფორტისა, რომელიც კონფერენციის ონლაინ ფორმატს ზოგადად ახლავს და ქმნის, უნდა აღნიშნოს, რომ ასევე გარკვეული დადებითი მხარეც აღნიშნულმა ფორმატმა რეგიონში მყოფი მოქალაქეების, საჯარო მოხელეებისა და დაინტერესებული მხარეების ჩართულობა გაცილებით გამარტივა, ანუ ჩვენ დისტანციურად შეგვიძლია უფრო აქტიურად ჩავერთოთ ონლაინ კონფერენციაში.